ეს საბას ხვიტარიძის საქმის ერთ-ერთი მთავარი მოწმეა. მიხეილ სუჯაშვილი შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ მაღალჩინოსნის მოადგილეა, რომელზე თავდასხმასაც ხვიტარიძეს ედავებიან. მოწმე სუჯაშვილმა ხვიტარიძის მიერ ჩადენილი დანაშაული დაინახა, თუმცა სასამართლოზე ამტკიცებდა, რომ ვერ დაინახა მისი უფროსის მიერ ჩადენილი ქმედება, როდესაც მან ქალზე იძალა. ფაქტის ამსახველი ჩანაწერების ხვიტარიძის ადვოკატებმა სხდომათა დარბაზში მყოფ მოწმეს დიდ ეკრანზე ჩაუხდეს, მაგრამ ვერც ამ შემთხვევაში დაინახა მოწმე პოლიციელმა მეთაურის დანაშაული. შემთხვევა მოხდას მედეური ვიდიან ახალზე გაახერხი ახალგაზრდა გოგოს სახში თქვენი როგორც მოვალეობა რომ ახდენთ ნებისმიერ ძალას არის თუ არა არ დამინახეთ სწორედ მოწმე სუჯაშვილი იმყოფებოდა იმ ავტომობილში, რომლითაც საბას ხვიტარიძე ზესტაფონიდან თბილისში გადმოიყვანეს. დაკავებული ხვიტარიძე ამტკიცებს, რომ პოლიციის წარმომადგენლები ავტომობილში მას გაუპატიურებით ემუქრებოდნენ, რაც სუჯაშვილსაც ესმოდა და კოლეგა პოლიციელების ამ ქმედებაზე რეაგირება არ ჰქონია. სხდომათა დარბაზიდან გამოსულ მაღალჩინოსანს მედიამ ფაქტის შესახებ კითხვები დაუსვა, თუმცა დუმილი არჩია. რატომ ემუქრებოდით ადამიანს? იმ განყოფილებაში, სადაც თქვენ მუშაობთ და ახლა ამბობთ, რომ მეხუთე სართულზე საერთოდ არ შეგიყვანიათ. ბატონო მიხეილ, იცით რომ ჩვენება სისხლის სამართლის დანაშაულია? იცით რომ სისხლის სამართლის დანაშაულია? საბას ხვიტარიძე დაკავების შემდეგ მიხეილ სუჯაშვილმა პოლიციის მთავარი სამმართველოს მეხუთე სართულზე აიყვანა, სადაც ბრალდებულის თქმით ნიღბიანმა პირებმა მასზე იძალადეს. ამის შემდეგ ნაცემის ხვიტარიძე სამმართველოს მერვე სართულზე აიყვანეს, რა დროსაც ძალადობა კვლავ გაგრძელდა. ეს იყო ადამიანი, რომელმაც ჩამოიყვანა ავტომობილში იჯდა იქ, სადაც საბას ხვიტარიძეს ემუქრებოდნენ მისი კოლეგები გაუპატიურების მქონე. ანუ ეს სრულად არის საკმარისი იმისათვის, რომ ევროსასამართლოს დასკვნის მერე ეს ადამიანი მიეცეს სისხლის სამართლის პასუხისგებაში. ადამიანმა ჩვენებაზე გაქვსო პასუხი, რომ მას არ ახსოვს მისი კაბინეტი სად არის, 5 წელია მუშაობს იქ, არ ახსოვს კაბინეტის ოთახი, არ ახსოვს მისი უფროსის მირიან ქავთარაძის ოთახი. დღევანდელ პროცესზე აღკვეთი ღონისძიებას გადასინჯეს, თუმცა მოსამართლემ რეჟიმის პოლიციის მიერ ნაწამების საბას ხვიტარიძე კვლავ პატიმრობაში დატოვა. სამართლიანი სასამართლოს მოლოდინი არ აქვს ბრალდებულის ხვიტარიძის დედას, თუმცა ქალის შვილის სიმართლის დასამტკიცებლად ბრძოლის გაგრძელებას აანონსებს და ოლიგარქი ივანიშვილის პარტიას აფრთხილებს. წილოსავს კიდემ გავცემ პასუხს, რომელმაც ადგა და გამოაცხადა, რომ პოლიტპატიმრები არ არიან ესენი არიან ხულიგნები და უნდათ სახელმწიფოს გადატრიალება, სახელმწიფოს ატრიალებს მაგ თოჯინა თავისი ბოტოქსიანი ტუჩები. ყონა 20 თეთრი ღირს. მაგათ რო ტიტუშკები ყავთ მასკიანი, ისე მოვძებნი ტიტუშკებს მეც და ჩამოული ყველას. თუ არ დაიხევენ უკან, ვიბრძოლებ ბოლომდე. ისე გავამწარებ, კიდე თუ მასეთ პასუხებს გამცემენ პოლიტპატიმრებზე, როგორც ჩემი შვილი დაჩეჭკვეს, აი ისე დავჩეჭკვავ მაგათ სულ ყველას. საბას ხვიტარიძეს პოლიციელზე თავდასხმას ედავებიან. საქმე ეხება თავისუფლების მოედანზე სასტუმრო მერიოტთან განვითარებულ მოვლენებს, რა დროსაც სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ძალოვნები ოპოზიციონერების შეხვედრიდან გამოსვლას ელოდებოდნენ, რა დროსაც სავარაუდოდ მათზე ფიზიკურ ანგარიშწორებას გეგმავდნენ.